დღეს გასწავლით რამოდენმე ვარიანტ ნაძვის დახატვის. გამოგადგებათ პატარა ბავშვებსაც ესეთ ნაძვის ხეების დახატვა. აი არის ესეთი ერთი მარტივი ფორმა. დავხატოთ სამკუთხედი. შემდეგ ეს უბრალოდ გავაფერადოთ. შეგიძლიათ სამკუთხედი არ დახატოთ და პირდაპირ პასტელით დაიწყოთ ხატვა. ეგეც არ არის პრობლემა. თავზე დავხატავთ ვარსკვლავს. ეს ვარსკვლავი შეგიძლიათ რომ იყოს ყვითელი ფერის, უბრალოდ ყვითელ ფურცელზე ვხატავ და შესაბამისად აღარ დაეტყობოდა. და დავხატავთ უკვე ტანს. ესეთი ძალიან მარტივი ნაძვის ხე. ესე. შეგვიძლია ცოტა ლურჯი ფერი შევიტანოთ აი ქვედა მონაკვეთში. ესე ერთი. შეგიძლიათ პირდაპირ პასტელით დახატოთ. აი ესეთი ფორმები. ან სამკუთხედები ოღონდ ქვემოთ რო იყოს. აი ესე აჩეჩილოთ. ეს ყველაფერს შეგიძლიათ დახატოთ ფანქრითაც. ასეთი ნაძვის ხე. ამას ცოტა ლურჯ ტონებს შევიტან თეია. ესე. ესეც ძალიან უმარტივია ნაძვის ხე დამეთანხმებით. აი თავზე ამაზე შეგიძლიათ რომ ესე ვარსკვლავი დახატოთ. შეგიძლიათ დახატოთ ესეთი მაღალი და გრძელი ნაძვის ხე. აი ესე დახატოთ ჯოხი და უკვე ამაზე ხატავთ უკვე ესეც ის და შეგიძლიათ ალაგ-ალაგ ესე ტოტებიც გამოუჩინოთ. შეგიძლიათ დახატოთ აი უბრალოდ სულ ძალიან მარტივად აი ესეთი ფორმა. ესე. ესეთი ფორმა. და ამას თავზე ვარსკვლავი, დიდი ვარსკვლავი ყვითლად. ფეხი შეგვიძლია ეს ქელი ფეხი დავხატოთ. და შეგიძლიათ აი ესეთი მაგალითად სამკუთხედები. გავაფერადებთ. მე მაქვს ძალიან ბევრი ნაძვის ხის დახატვის ვიდეოები და ეს ნაძვის ხის დახატვის ვიდეოები აი ეგ ზემოთ ამ ვიდეოს ხატვის სწავლების დროს ზემოთ გამოვა კადრში და შეგიძლიათ შემდეგ გადახვიდეთ და დახატოთ გუაშებითაც მაქვს ფანქრებითაც და პასტელებითაც. აი მას უკვე შეგიძლიათ ესე ციტერი ბურთები მივხატოთ. შეგიძლიათ აქაც დავხატოთ. თავზე ესე. და შეგვიძლია ასევე დავხატოთ. ჯერ ესე.
აი შევიტან თეთრებს. ზედა მონაკვეთს გავაფერადებ მწვანედ. შეკრება ისეთი ნაცისხა. და შეგვიძლია კიდე დაახოვებით ესეთივე სტილში დავხატოთ. მე ეს უბრალოდ აჩეჩეს დახატავ. აი ესე. და უკვე ამას ესე ალაგალებს შეიძლება. ერთსაც დავხატოთ. თეთრი წერტილები შეიძლება დავუსვათ ამაზე, ძალიან მოუხდება. ისე. ამას გავაფერადე თეთრად, მაგრამ ეს ვარსკვლავი ჯერ წითელი იყოს. და ასევე შეგვიძლია აი ამასაც აი ესეთი ზოლები გავუკეთოთ. ეს უკვე საახალწო ნაწისხის ვარიანტი. აი ეს. აუცილებლად დამიკომენტარეთ თუ მოგეწონათ ვიდეო და გადავიღებ კიდე სხვა მარტივ დასახად ნაწისხებსაც. დღეს ამ ტიპის შეხვედრებით მომავალ შეხვედრამდე.